Ნეცნიერების საოცარი პროგრესის მიუხედავად ჯერ კიდევ დარჩა დედამიწაზე უამრავი შეკითხვა, რაზეც პასუხი არ გვაქვს. აი მაგალითად, რატომ გადაშენდნენ დინოზავრები? ამაზე სასაუბროდ დღეს მოვიწვიეთ ყველაზე ახალგაზრდა პალეონტოლოგი კირილე მალავაძე. ხო შეგებო? Გამარჯობა. აი აქ გავხვდი. გამარჯობა. როგორ გიკითხეთ? მე საერთოდ მეცნიერებ ძირითადად სულ თქვენობით ველაპარაკები ხოლმე, იმიტომ რომ მგონია რომ მე ნიშანს დამაკლებენ. Da, akıdan gavundinar, tkvens tkvenobit dagelaparakebit, tkvens nebartvit. Kho sheizleba? Ki. Maintereseps, ramdeni khania ikulevt dinozavrebs. Ramdeni khania? Diakh. Me martla arvitsi, magram bevri. Dasagebia da maintereseps mashin tkven ramdeni tslis bzandebit, ro gavigo chota ramde bevri ramdeni. 5-is. 5 tslis. 10 maqs dinozavri. Dinozavri gaqt 10. Gasagebia. Chemtvis absoluturat gasage 10 dinozavri gaqt. Ნამდვილები. ნამდვილი არა. არა. მოვიტანე მხოლოდ ეს ორი. ეს ორი მოგვიტანეთ, მაგრამ იკვლევთ ნამდვილ დინოზავრებს, ხო? ხო, გითხრათ რა სახელები მაქვს. აი მე მაქვს ჩემი სახელები, ჯერ გინდა ჩემები გითხრათ. კი. აი ჩამოვიწერე. აი მაგალითად სასტიკი და თავის ნათქვამა დინოზავრი. მაგი არა. მე ვიცი, ტირანოზავრი. ტირანოზავრი არის. სასტიკი იყო და თავის ნათქვამა, ეგრე არ არის? მე კიდე მაქვს კიდე. აპათოზავრი. აპატოზავრი მეც ვიცი. იცი რატო ქვია აპატოზავრი? იმიტომ რომ ყველას აპატიებდა. არა. აბა რატომაში? აპათიაში იყო ხოლმე. ყო ეგ ცუთხასიაზე იყო სულ და ეგ გაიძახოდა, არავინ არ უჯერებდა უბრალოდ. გადავშენდებით, გადავშენდებითო. შენ არ ქმე დინოზავრებს სახელებს? არ ვარქვემ. მე მყავს სტეგოზავრი. იცით ესეთი? არა. ესეთი იცი? ჩუნკინგოზავრი. გოდიში? ჩუნკინგოზავრი. ჩუნკინგოზავრი ჩინელია ალბათ, ხო? ალბათ მასია. მე ვიცი კიდე ესეთი. იცი როგორი? აბა. კარჩანოდონტოზავრი. კარჩანოდონტოზავრი იცოდით თქვენ? იცი რა არის? ამბობე რომ ქათამი არისო დინოზავრის მსგავსიო. მართალია? ერთი არის კი. რა? ვილისრაპტორი. როგორი რაპტორი? ვილესორაპტორი. ვილესორაპტორი. ვილესორაპტორს გონდა ესე. ორი თითი. ვარდიოზავრი ვიცი მე? აჰა. ერთი ესეთი დავარქვი ესე. შენ დაარქვი, აბა არქმევ მე ის ახალ. იმიტომ რომ სულ ვარდებოდა, ვერ ვაყენებდი ფეხზე. ამიტომ ვარდიოზავრია. ხო. ვინ გინდა რომ გამოხვიდე დიდი რო გაიზრდები? ჯერ ვიქნები მე არქიტექტორი. რაღაც მე რო დავამთავრებ ამ მუშაობას ამ საქმეს მე რა ვიქნები? ვინც ედებს დინოზავრის სკილეტს. მართლა დამაუწყდა, დამაუწყდა რა ქვია. პალეონტოლოგი. ხა. აა, მე მყავს მეგობრები პალეონტოლოგები. იცი რას გეტყვით? რას მეტყვით? მამონტები. დიახ, მამონტები. ვიცი როგორ გადაშენდნენ, მაგრამ ვიცი რომ დინო ზოგი დინოზავრი ეცე გადაშენდა. ჩამოვარდა დიდი მიტეორიტი. ამის შიგნით არის რაღაცა კრისტალები, შაქრის, შაქარისავი და შემთხვევით შეჭამეს დინოზავრებმა ეს შაქარივით კრისტალები და გადაშენდნენ. არა. არა. მე შევწდი ბოდიში მემაპატიეთ. დავარდა. დავარდა. მერე? და ზოგი გადარჩა. აა, ზოგი გადარჩა. და იცი ვინ არის მეფე? ვინ? გითხრა? დიახ. ტირანოზავრი. ტირანოზავრია მეფე? ხო. რატო? მოკლა ძველი მეფე. გიგანტოზავრი რომელიც შენ ახლა ჰამლეტის სიუჟეტს მიყვები შილო, აბა მერე? და მერე იმ გიგანტოზავრის შილმა რაო? რა დამეშლება ეს ხეური? არა. აბა ყოფნა, არ ყოფნა, საკითხავი აი ეს არის და გადაშენდნენ. ამაში ყოფილა საქმე, აი საიდან მოუპარია შეფწი სამბავი. ფორაციო მე დაპატარა და დაპატარა და გახდა ქათა, მე დადიზე. არა. მოდი გამაცანი შენი მშობლები, ხო? მე როგორც მივხვდი, იმიტომ რომ გავხარით ერთი კაცი ძის სათვალეებიანი და იმას გავხარ. რა ქვია მამას? აკაკი. აკაკი როგორ ბრძანდებით აკაკი? მადლობთ, მადლობთ. კარგი. ერთობით თქვენს ესე დინოზავრებით. ვცდილობ, კი. და აქეთკენ იქით დედა. თუ შეიძლება დედა? მოგესალმებით. ყაყოფილები ბრძანდებით ბავშვის გატაცებით. კი, კი, რა თქმა უნდა. ეს პატარა ვინ არის ხო ჭუჭი? შენ ვინ ხარ? მარიამკა.
Mariamka xar? Ra lamazi xar, Mariamka. Tu gina tak patizeb. Sadme patizebi shvilo aba? Chemtan saxshi, ro ganaxo redina. Auchilebat movasi amovnebi. Sad uda movidem? Deda chembi getqot. Argi. Da ikitken minzis kide vikit, Mariamkas ikit. Chemi bebia. Maya? Vay me Maya bebia, ra magaria. Magra mama chemis ukan. Mama şeni su kaçırdan. Es misi guariya. Mi kars masa daha da heba misi. İmtara mamton sırağat nayrat. İderam indara mamı koydum. Rayme otsne bak komara gak süset. Ki? Ra. Şevçamı krabi. An loftari an kriyetka. Tacamı mıydı? Ara cam ya. Trato? İmtara Çe mişoblebi ezeben ro me uçamo da gaushinjo. Zalyan ginda ro gasinjo? Ki. Da veri paves, veri shaves. Ha. Magram mama mama. Ada sarevi otsneba e. Mama, mama pikrops ro ipovs. Mama pikrops ro ipovs. Da ezebs, esegi krivetebs da ikneba sadme shemxteso da ver paulobs vera. Ese ar pikrops. Magram zan unda ro erti suli akro dis gaushinjo amas. Mama, suli me maks. Ah, şen gaks erti suli, imtoro mamas arvits. Mama, tkvens gakt erti suli? Bolo periodchi axsena, rom misi natra iqo, tore. Ho, kide kai axsena. Itsi raqnat. Ra. Modi patara ekskursia chagvitare dinozavrebi, vin arian, rani arian, rogorebi arian da rato gadashenna. Chogo gaqs amaze pasukhebi. Mhm. Kargi, mzatkhar amistvis. Ki. Scenaze avidet jobia. Kargi. Ho, tsamari. Şevhtet, modi şen iki de me iki de. Kamatebebo da batoneba, batoni Kirile Mamaladze şeyseba moipovos paleontologiis doktoris sapatio khariski da am sakmis garkvevashi imsakhurebs tu ara isam sapatio jildos. Chemi megobari damekhvareba, chemi siqrmis megobari paleontologiis professori metsnierebata akademiis sapatio tsevri. Ღვაწლმოსილი ათო მოდი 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 ამოდი სცენაზე ამოდი იმიტომ რომ მესაც დავერყევი ახლა მაგამ ბავში კარგი ხარ მოდი მოდი ეს ხო იცი ჩვენი ეკრანია აქ გამოჩნდებიან შენი მეგობრები ჩვენი მეგობრები ძველი ჩვენი კირილე შეეცნება რომ გამოიცნოს ვინ რომელი არის და მე ხო ცალბა რატომ შევაჩნდები შედაც იცი შედაც იცი კი არ შეეცნება მართა გვეთვის მაგრამ მე აღარ მახსოვს და შენ გეცოდინება გამარჯობა მოეფერე ცხვირზე, მოეფერე, უყარს ავთო ცხვირზე მოფერება. კარგი, მოდი კირილე, დავიწყოთ სადოქტოროს დასვა. დათხარ? კი. გიგანტოზავრი. მაგი არის ხორცის ჭამელი. იგივე გიგანტური ხვლიკი. Masla, xulikebi xorç çamen. Mi ar viçodi avto. Gigantozavri qopila, gavxart ragats, kho itsi? Aba şemdegi. Karnotauri. Es aris? Karnotauri? Kho. Es karnotauria avto? Karnotauria. Ra itsi? Davs khebi. Verdebzi ak khebi tualebis tavze. Kho. A me qurebi megona. Ese garbis? Mi miqebi shilo, me mo. Qvelaze. Strafi dinozavria didebidan? Ho. Didi teropodebidan? Teropodebidan? Ho. Gasagebia. Asia avto? Kargi, şemdegi vnakhot mashe. Kargi. Egrets vitsodi. Vay me? Es velosaraptoria. Rato velosaraptor? Romelits strafa darbis da axteba. Akatab driblingets. Ой, ჩვენი ავტორი და ველოსირაპტორი ერთმანეთს ხوار გვანან შემთხვევით. ისედაც ორივე არის
იცი რა არის? ფეხსო შევხედოთ, ფეხსო შევხედოთ, ნახე? კი, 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 კი. ავთო, ერთი გამოიარე, შენც ესე დადი ხარგაც. აა, ველოსირაპტორი ყოფილა ავთო. დიდი მადლობა ჩემო კარგო. ო, კაი, კაი, გადადი. და ვიცი რა, შენ და შენი მეგობრები დადიხარ გუფებით. სამი მიდის ერთად. ხო, აბა ეხა მარტო ავთო რო გაუშო ინერვიულებს ხალხი და ამიტომ ერთად დავდივართ ხოლმე. ან მე და ან ჩვენი რეჟისორი მოყვება ხოლმე კიდე. შემდეგი ვნახოთ. სპინოზავრი. სპინოზავრი. ეს არის ზურგიანი ხვლიკი. აა, სპინოზავრი. მაგას უყვარს თევზაობა. თევზაობა? ხო. და ცხენში გროვებს ზურგში? არა. აბა, რისთვის აქვს ეს ზურგი? რომ შეიგროვონ ზის ენერგია. ზის ენერგია მაგიდან აგროვებს? ხო, და ღამით ფება მასე. მართალია ავთო ეს ყველაფერი? ვა! შემდეგი მაშინ. უი, ეს რა? ბრანქიოზავრი. მაგას აქვს წინა ფეხები უფრო გრძელი, ვიდრე უკანა. რომ დაადგას ხელს ფეხები და აწიოს კისერი. და ეს ჟირაფი ვიტკისერი რატო აქვს? იმიტომ რომ გრძელია. აა, გრძელი აქვს და იმიტომ? ხო, მაგას ყავს ნათასავი საურო პოსეიდონი. პოსეიდონი? საურო პოსეიდონი. ვა! ესე ხორცის მჭამელია? არა. არა? ბალახის მჭამელია და ხანდახან ჭამს წყლის მცენარეებს. კრევეტებს არ ჭამს? არა. კარგი, გავაგზავნოთ, ხო? მადლობა ავთო, აი შენ გვარ ძალიან მეხმარები რა. შემდეგი. უი, ეს რანაირია? ეს არის დიპლოდოგი. დიპლოდოგია ესა? ხო. ძალიან წვრილი კუდი აქვს რაღაცნაირი. ხო, მასე იწმევინება მართრახივის. იწმევინება მართრახივი დიპლოდოგი. რო იცოდი? ესეთი ხმა ქვითრო თოფის როლი. უი, ხა შენ ეგეთი წვრილი არა გაქავთო ეხა. ამისი ძალიან წვრილია მათრახივით არის და შენი არის ისე. ლახტს რო ითამაშებს, კაცი ისეთი კუდია. შენ გაიხარე. ჩემო ავთო, ერთი წამი შენ შემოგევლე, გავაგზელოთ. გივა, ეს რანაირია? ტრიცერატოპსი. მაგას აქვს. მაგი არის ყველაზე მეგობრული დინოზავრი და სულ ეძებს მეგობრებს. შენ აიყო ეს რატო მიმიტოვე მეგობარს და ეძებს უნდა. არ მეგობრობდი ამასთან? აა, მეგობრობდა თურმე, მეგობრობდა. ეგენი ესე გამოხატავენ, რა თქმა უნდაო, ესე მიპასუხა. აბარა, აბარა, აბარაო. გეგი? რატო ქვია ტრიცერატოპსი? იმიტომ რომ სამირქა აქვს. მაგრამ კიდევ არის პენტაცერატოპსი. პენტა რამდენია? 5. 5. პენტაცერატოპსი. 5 რქა აქვს? ხო. შენ ახალ პენტაცლის, ხო? არა. ხუთის ხო? ხუთის. ხო და პენტაცლის გამოდიხარ. ხო, პენტაცერატოპსი რუსულად არის პენტა. სერატოპსი. რუსულად არის პენტა. ეხლა წავალდა მოვეფერები. მიდი წადი მოეფერე. დაგეთანხმა და იმიტომ. ნახე როგორ დაგიწია კისერი, იმიტომ რომ ეგ არის სიკეთის გამოხატულება. მოდი ორ დინოზავს კიდე გაჩინებ, თუ გინდა იყავი მაგასთან. ავტოსთან დარჩი. ავტოსთან დარჩი თუ გინდა ავტოსთან. ისეც უნდა წავიყვანო ჩემთან სახლში, ხორცი უნდა ვაჭამო. ხორც გაჭვის მე, წადებს ვარ დაპატიჟებული. ავთო, ვინო ჩემი მომაკ. აბა, შემდეგი ვნახოთ. ხო. ვინ არის ეს? დიმეტროდონი, მაგიც იღებს ენერგია მზის და ღამით ფება. მე ესე ვიღებ ხოლმე. ეს ჩემი სეხნია არის, ხო? დიმეტროდონი, დიმე. დრო. მე დიმეტროდონი ვარ, საბაგიეროდ. ნუ ძალიან მომწონს ჩემი ისა წინაპარი, დიმეტროდონი. ეს ვინ არის? რანაირი თავი საითაა? ეს არის ანკილოზავრი. თავი საითაა? თავი აქვს? აი აქვს. ის არის თავი და ეს კუდიც რო თავივით აქვს, რა არის? ეს არის მიდი მისი დასაცავი კუდი. ჩაკუჩივით. ჩაკუჩივით ხმარობ და ამ კუდს? ხო. ანკილოზავრია, ბრონიანი. შერაღებული ბრონიანი ტანკი. კარგი, შემდეგი ვნახოთ. ეს არის სტეგოზავრი. მაგ იღებს თავში ეშვებიან
რაღაცებით ზის ენერგიას. ეს ზის ენერგიის მისაღები ისინი აქ? ხო. ისინი. და აქვს კუძა ესები. ესები ატარაზე იკმინება. ანუ ჩვენ ახლა სახურავებზე ვდგავთ ხოლმე, მაგას ბეჭებზე ედგა ეგა. სან წინ იყვნენ დინოზავრები, ათო. იმიტომ ხარ პროფესორი, ძმაო და საპატიო წევრი აკადემიის. აი ნახავ, შე. გადიოდნენ ზის ენერგიით. ხოჩა, შენ არა ქონდა ეგა, ათო? ა შენ რა გჭირდება? შე ხო ისედაც თბილი კაცი ხარ, შენ შემოგევლე. მოდი როგორც საპატიო პროფესორს ისე დაგეკითხებით, გაიარა, დაიცვა და ხარისხი? მაყურებელი რას გეტყვის? ხუთი წლის კირილე მამალაძე. აი შენ გიკრავე, მადლობა უკრავე. მადლობ. აი ზე მადლობ. ერთი საჩუქარი მაქვს შენთვის. შეიძლება ჯერ ავთოს მოვაფერო. იგი, მოეფერო. კირილე მამალაძეს სპეციალურად ნახე რა ხატია? რა? კრევეტკა? კრევეტები ჯისგან გადმოგეცემა ვაუჩერი. შეგიძლია შეუპეთო კრევეტები ნებისმიერი ფორმის, გინდა გრილზე შემწვარი, გინდა მოხარშული, გინდა ატრია კრევეტების. მე მეგონა შენ მომცემდი ლოკომოკოს. ლოკომოკოსაც მოგცემ. მაგრამ ეს შეგიძლია ნებისმიერ დროს შეუკვეთოთ ხახო? და მარტო ეს კი არა, ზღვის პროდუქტები ნებისმიერი. ასე რომ ეს შენ ჩემო კარგო? მადლობა. ასევე ნიკოლისაგან ვაუჩერი ასევე შენ და ასევე ჩვენი სპონსორისგან ქართული ბოტანიკური სასმელი კაი. ჩანაცვლე ქიმია ბოტანიკით. იმიტომ რომ ზოოლოგია კარგად იცოდა. პალეონტოლოგიაც და ესეც შენი საყვარელი ლოკო. მოკო. აბა რა. აი ესეთი საჩუქრები გიშვებ აქედან. ათო დიდი მადლობა. ვახარ შემოგევლე. ჩემთან ერთად რო იყავი, დენაცალე შენა. მე აქედან მივიდივარ, ხო წვაზე ვარ დაპატრიჟებულები და ეგ არის რა. აბა ჰე, წავედ. წავედ.